სასწავლო თავგადასავალი იწყება. იყო და არა იყო რა. იყო სამი გოჭი, სამი ძმა, ნიფ-ნიფი, ნუფ-ნუფი და ნაფ-ნაფი. მთელი დღე მწვანე ბალახში გორაობდნენ, მზეს ეფიცხებოდნენ, მინდორში სეირნობდნენ. დროა, ზამთარზე ვიფიქროთ, უთხრა ერთხელ ძმებს ნაფ-ნაფმა. მალე ზამთარი მოვა და შეიძლება გავცივდეთ. მოდით, სახლი ავაშენოთ და ზამთარი ერთად თბილ ჭერქვეშ გავატაროთო. მაგრამ მის ძმებს შრომა არ სურდათ. მიწის თხრასა და ქვების სიდვას ერჩივნათ. ბოლო თბილი დღეები სეირნობასა და მინდორში ხტუნვაში გაეტარებინათ. როცა დამჭირდება, სახლს ჩემთვის ავიშენებ, თქვა ნუფ-ნუფმა, მეც დამატა ნიფ-ნიფმა. როგორც გენებოთ, მაშინ მე მარტო ავიშენებ სახლს, თქვა ნაფ-ნაფმა, თქვენ ვერ დაგელოდებითო. ნიფ-ნიფმა იფიქრა, ყველაზე ადვილად და სწრაფად სახლს ლერწმისაგან ავაგებო. არავის არაფერს დაეკითხა, ადგა და მუშაობას შეუდგა. საღამოსათვის მისი ქოხი უკვე მზად იყო. ნიფ-ნიფმა სახურავს ბოლო ლერწამი დაადო და თავისი ნახელავით მეტად კმაყოფილმა მხიარულად დამღერა. Cis კიდემდე რომ მიარო, მოიარო თადაველი, ჩემი სახლის გავს ლამაზავს, ვერსად ვერ შეხვდები, ჩემი სახლის გავს ლამაზავს, ვერსად ვერ შეხვდები. შუათანაძმა დაფიქრდა. სახლი უფრო გამძლე და თბილი იქნება, თუ ტოტებისა და ფიჩხებისაგან ავაგებო. ასეც მოიქცა. მიწაში სარები ჩაარჭო, მათ შორის ტოტები გადახლართა და საღამოს სახლი უკვე მზად ჰქონდა. ნუფ-ნუფმა თავისი ნახელავით მეტად კმაყოფილმა მხიარულად დამღერა. მერე კარგი სახლი მაქვს, ახალი და კარგი, არ მაშინებს ელვა კარი, თოვლი და ზამთარი. ნაფ-ნაფი მშენებლობაზე რამოდენიმე დღე მუშაობდა. ქვები მოზიდა და აუჩქარებლად იშენებდა სანდო გამძლე სახლს, სადაც ქარის, წვიმისა და ყინვისაგან თავს შეაფარებდა. ნაფ-ნაფი მიხვდა, როგორი მყარი სახლი ააშენა და კმაყოფილმა დამღერა. ჩემს ქვის სახლში ვერ შემოვა მხეცი, ძლიერი და ბოროტი, ამ კარებში რა შემოვა, ადევს კლიტებო ქლომი. პატარა ძმებს შემოესმათ ნაფ-ნაფის ნამღერი მხეცზე. ეს რა მხეცზე ლაბარაკობს? გაუკვირდათ პატარა ძმებს. შენ რომელ მხეცზე ლაბარაკობ? ჰკითხეს მათ ნაფ-ნაფს. რომელზე და მგელზე? უპასუხა უფროსმა ძმამ. ავაშენეთ სახლები, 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 ავაშენეთ სახლები, ჩალის ხის და აგურის, ახლა უკვე უსაფრთხოდ ვიქნებით, გელი ვერაფერს დაგვაკლებს. მგელი მართლაც გამოჩნდა. დიდი ხის ქვეშ იდგა. მას საშიში გამომეტყველება, ბოროტი თვალები და დიდი კბილები ჰქონდა. მგელს ძალიან შიოდა, ერთი სული ჰქონდა, როდის გადასანსლავდა გოჭებს. დაადგა გზას, ბევრი იარა თუ ცოტა, დაინახა ნიფ-ნიფის ლერწმის სახლი. მგელი მიადგა ნიფ-ნიფის სახლს, ახლავე გამიღე კარი, ახლავე გააღე, თორემ ისე შეუბერავს სულს, რომ შენი სახლი ჰაერში აფრინდება. სახლის ნარჩენები სხვადასხვა მხარეს გაფრინდა. ნიფ-ნიფი მოხერხებულად დაუძვრა ხელიდან მგელს და გაიქცა. ერთ წუთში უკვე ნუფ-ნუფის კართან იდგა. ძმებმა კარის დაკეტვა ძლივს მოასწრეს, რომ მგლის ხმაც მოისმა. ახლა კი ორივეს გადაგსანსლავთ. აბა, დამაცადეთ, ამ სახლისაგან აღარაფერი დარჩება, თქვა მგელმა და სულის შებერვა დაიწყო. სახლი ოდნავ შეირხა. და როცა მგელმა მეხუთეჯერ შეუბერა სული, სახლი დაიშალა. შეშინებული გოჭები თავქუდმოგლეჭილნი გაიქცნენ უფროსი ძმის ნაფ-ნაფის სახლისკენ. ნაფ-ნაფი მაშინვე მიხვდა, რომ ძმებს მგელი მოსდევდათ. სწრაფად გადაკეტა ურდული და ხმამაღლა შემოსძახა. მგელი ჩვენ რას დაგვაკლებს, ციცაც ვერ დაგვაკარებს, რუხი მგელი ძლიერი, დადის
ის დღებრემშიერი მაგრამ ზუსტად ამ დროს მგელი გამოჩნდა. კარი გამიღე, აბა დამაცადე, ახლავე სამივეს შეგსანსლავთ. მაშინ მგელმა ღრმად ჩაისუნთქა და სულის ბერვა დაიწყო. მაგრამ რამდენიც არ უბერა, ერთ პატარა ქვასაც ვერ უყოძვრა. მგელი სულ გაიბერა და გაწითლდა. გააფთრებულმა მგელმა სახლის კედლების ფხაჭნა დაიწყო, მაგრამ ამით მხოლოდ კლანჭები დაიზიანა. ფშიერმა მგელმა უცებ სახურავზე თვალი მოჰკრა დიდ განიერ მილს და მილში ჩაძვრა. გოჭებმა ხმაური გაიგეს, ჭკვიან ნაფნაფს უკვე მომზადებული ჰქონდა, ქვაბი მდუღარე წყლით. გოჭებს დიდხანს ცდა არ დასჭირვებიათ. მგელმა პირდაპირ აქვარქვარებულ წყალში მოადინა ტყაპანი. თელი კანი დაეფუფქა, საზარელი ბღავილით მგელი გავარდა სახლიდან და ტყეში მოკურცხლა ძალიან შორს. სამი ძმა კი, სამი გოჭი შეჰყურებდნენ და უხაროდათ, რომ ასე მარჯვე დასწავლეს ჭკუა ბოროტ ყაჩაღ მგელს. სისკიდემდე რომ იარო მოიარომ თადაველი ჩვენი სახლის მგავს მაგარ სახლს ვერსად ვერ შეხვდები არ გვაშინებს ელვაკარი არც მხეცების გვეშინია ჩვენი სახლი ხომ ქვის არის ზედურდული აქენია სისკიდემდე რომ იარო მოიარომ თადაველი ჩვენი სახლის გავს მაგარ სახლს ვერსად ვერ შეხვდები არ გვაშინებს ელვაკარი არც მხეცების გვეშინია ჩვენ